ბათუმიდან თელავივის მიმართულებით პირდაპირ ავიარეისები დაინიშნა ფრენებს ბათუმის საერთაშორისო აეროპორტიდან კომპანია El Azrael Airlines-ი შეასრულებს. პირდაპირ რეისები კვირაში სამჯერ განხორციელდება. ფრენები ჩარტერულია და ტურისტული ჯგუფებისთვისაა განკუთვნილი. ისრაელის ავიაკომპანია ბათუმის საერთაშორისო აეროპორტში წელს პირველად შემოვიდა. დღესვე ბათუმის საერთაშორისო აეროპორტში ახალი რეისი პეტერბურგი-ბათუმი-პეტერბურგი შესრულდება. ფრენებს Ural Airlines-ი კვირაში ორჯერ განახორციელებს. ახალი ავიაკომპანია El Al შეასრულებს რეისებს, უკვე შეასრულდა ერთი რეისი საქართველოს მიმართულებით, კერძოდ ბათუმში, კვირაში ორჯერ და თბილისში, კვირაში ერთხელ. ხანგრძლივობა, ანუ რეგულარობა ამ რეისის იქნება ზამთრის პერიოდშიც. საქართველოში ხანმოკლე ვიზიტით ვიმყოფები, ვიცი რომ რეგიონში ახალი ავიაკომპანია შემოვიდა. მოხარულები ვართ, რომ საშუალება გვეძლევა ტურისტულ სეზონზე ხშირად ვეწვიოთ თქვენს ქვეყანას.